რკვალი მაგიდა კულტურის სამინისტროში უწყებაში კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონში შესაძლებლებებზე მსჯელობენ. რკვალი მაგიდაში 50-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია მონაწილეობს. არასამთავრობოები აპროტესტებენ კანონპროექტის იმ მუხტს, რომელსაც ზეგს შესაძლოა კულტურული ძეგლის სტატუსი ხელისუფლების გადაწყვეტილებით მოეხსნას. ნატა მახულაძე გაგვაცნობს დღევანდელი შეხვედრის დეტალებს. ნატა გისმენთ. შეხვედრა კულტურის სამინისტროში ამ წუთებში მიმდინარეობს, თუმცა როგორც ცნობილია, შეიქმნება სპეციალური ჯგუფი, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის კანონში შესატან ცვლილებებზე იმსჯელებს და შესაძლებელია მოხდეს ამ ცვლილებების ჩასწორებაც. არ არის გამორიცხული, რომ მომავალ კვირაში კულტურის მინისტრის ინიციატივით მოხდეს საკანონმდებლო ორგანოდან ამ კანონპროექტის გამოთქვა. კანონპროექტი თავის დროზე ინიცირებული იყო ეკონომიკის სამინისტროს მიერ და როგორც არასამთავრობო სექტორში აცხადებენ ამ კანონპროექტში შეტანილი ცვლილებების ამოქმედების შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ 6000-ზე მეტ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ძეგლის სტატუსი მოახსნას. ეს მუშა ჯგუფი, სამუშაო ჯგუფი იმ კვირას, რაც უფრო მალე შევიკრიბებით, ძალიან კარგია, იმიტომ რომ მე პირადად ალბათ თქვენს უფრო მეტი კითხვები გაქვთ, ვიდრე პასუხები და პასუხები რო გქონდეს ჩვენ სწორი, ამიტომ გამოსდილ ადამიანებთან ერთად, სხვებთან ერთად ჩვენ აუცილებლად შევიკრიბებით. ჩვენ თანახმოვართ, რომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა, უბრალოდ აქ არის ასეთი საკითხი დასმული, რომ ამ ეტაპზე როცა პარლამენტში მიმდინარეობს საკითხის განხილვა, თუ ჯგუფმა იმუშავა და პარლამენტმა დაამტკიცა ეს კანონი, მაშინ ჯგუფის მუშაობას რა აზრი აქვს, ხო, ეს კითხვა ჩნდება. მთლიანობაში შეხვედრა, მე ვფიქრობ, საინტერესო გამოვიდა. კულტურის სამინისტროში მგვალი მაგიდა დღეს პირველად მოეწყო, მას ესწრებოდნენ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები, რომელთანაც ყველაზე მეტი პრეტენზია გააჩნდათ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც ამოქმედდება კანონში ცვლილებები, რომელიც ამ დროისთვის ინიცირებულია პარლამენტში, არ არის გამორიცხული, რომ მოხდეს ძეგლების სრული ნგრევა და მათი დაზიანება. ტოტალურად დაიწყება ნგრევა. მიჩნევათ, ეს დროს არ არის კონკრეტული შემთხვევით გამოწვეული და ამის უკან ზოგადად დგას რაღაც სხვა კრიტერიუმები. ამიტომ ეს შეკლის ძალიან დიდ პრობლემას. შეიძლება ერთ დღეში შინაგან საფრთხეს სამინისტროში გაიღვიდონ, ან ვთქვათ, საგარეო სამინისტროში დათვალონ, რომ იმ შენობას ძეგლის სტატუსი არ უნდა ქონდეს. ეს კანონპროექტი ამის საშუალებას იძლევა. და აქ საუბარი სერიოზულ თანხმობაზე, აქ საუბარია კულტურის სამინისტროს დათანხმებაზე, რომელიც შეიძლება ძალიან ფორმალური იყოს თავისი შინაარსიდან გამომდინარე. კანონპროექტი თუ იქნება მოწონებული პარლამენტში, შეიცვლება ერთი მარტივი რამ კონკრეტულად. თუ დღემდე მხოლოდ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ჰქონდა უფლებამოსილება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მოხსნისა, ეს უფლებამოსილება ნარჩუნდება სამინისტროში და ასევე ვრცელდება მთავრობაზე. არაგვისთვის არ არის ახლა ეს დამალული, რომ ეს კანონის ინიცირება მოხდა მიხეილის ავადმყოფოს გამო. ამას არც ეკონომიკის მინისტრი არ უარყოფს. მას შემდეგ რა ეკონომიკის მინისტრმა მიმართა კულტურის სამინისტროს, რომ მოეხსნათ სტატუსი მიხეილის ავადმყოფოს. კულტურის სამინისტრო მიმართა ჩუბინაშვილის სახელობის ინსტიტუტს, რომელმაც დადო უარყოფითი დასმა და თქვა, რომ ძეგლს არ დაუკარგავს მისი ღირებულება და ამიტომ ინარჩუნებს იგი სტატუსს. აი ამის შემდეგ დაიწყო ამ კანონპროექტის ცვლილებაზე საუბარი. რაც შეეხება მიხეილის ავადმყოფოს, მინდა მიხეილის ავადმყოფოს შემთხვევა აღწერეთ თქვენ. აქ ამ შემთხვევაში საბჭომდეც კი არ იყო საკითხი მისული და ის დასკვნა, რომელიც ჩუბინიშვილის ცენტრმა მოამზადა, მე სწორედ ეგ პრობლემა დავსახელო. თავის დროზე ის დასაბუთება დასკვნა, მაგაზე ცალკე მოგახსენებთ ასევე, ანუ იძლევა საშუალება საბჭო მიერ გადაწყვეტილება სხვა გვარად იქნება მიღებული, თუმცა საბჭოს არ აქვს ფიზიკურად ამის საშუალება. კულტურის სამინისტროში, კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებისგან, ასევე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებისგან, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისგან და ექსპერტებისგან შექმნილი ჯგუფი სავარაუდოდ მუშაობას უკვე მომავალი კვირიდან დაიწყებს.